ცოტა სპეციფიური ამ ნომერს. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ცნობილი ქართველი მეცნიერის ხელნაწერთა ინსტიტუტის დამაარსებლის ილია აბულაძის 110 წლის იუბილე აღინიშნა. ამ თარიღთან დაკავშირებით უნიკალური ქართული ხელნაწერების გამოფენა გაიხსნა. პირველად იქნა წარმოდგენილი ექსპონატები ილია აბულაძის პირადი არქივიდან. ხელნაწერთა ცენტრში ცნობილი ფილოლოგის მეცნიერული მოღვაწეობის შესახებ დოკუმენტური ფილმის პრეზენტაცია და საიუბილეო საღამო გაიმართა, რომელსაც ხელნაწერთა ცენტრის მეგობართა და სამეცნიერო საზოგადოების წარმომადგენლები დაესწრნენ. დღეს წარმოდგენილია მოაწყოთ სპეციალური გამოფენა, სადაც წარმოდგენილია როგორც მასალები ილია აბულაძის პირადი არქივიდან, რომელიც ჩვენთან არის დაცული, ისე ის ხელნაწერები, რომლებიც ექცეოდა მისი სამეცნიერო ინტერესების სფეროში. ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ გაკეთდა ჩემი აზრით, ეს იყო ხელნაწერთა ინსტიტუტის შექმნა. ხელნაწერთა ინსტიტუტის დაარსება, ეს იყო ნახტომი ქართველ ლოგიაში.